Ანეკდოტი რადიო მაესტროს ეთერში. ამერიკას ეკითხებიან. აბა თქვი სიმართლე, ურევია შენი ხელი თურქეთის გადატრიალებაშიო? უი, აბა რა სისულელეს ამბობ. რა თქმა უნდა არა. თუ გინდათ აი იმ დამოუკიდებელ და დემოკრატიულ ერას, სირიას და ავღანეთს გაგიფიცე. თავისუფალ დემოკრატებს ეუბნებიან. აბა ჩამოგვითვალეთ ყველაფერი, რის შეცვლასაც აპირებთ არჩევნებში, კონსტიტუციური უმრავლესობით გამარჯვების შემთხვევაში. უჰ, უამრავი რამის და რო ჩამოგვითვალოთ აგეზარებათ? არა, უბრალოდ გვაინტერესებდა რა არ შეიცვლება არჩევნების შემდეგ. ქართველ ფეხბურთელებს ეკითხებიან, რატომ აწყობთ თამაშებს ეროვნულ ჩემპიონატში? რატომ სვავთ აუტებს და კუთხურებს აზიური ტოტალიზატორებისთვისო? მოიცა, კაცო, აუტი ისაა ხომ? ფეხით რომ უნდა დაარტყა მოედნის კუთხიდან, ა? ხალხს აინტერესებს შალვა ნათელაშვილი რატომ არ ჩანს ამ წინასაარჩევნოდ? იმიტომ რომ მასთან არის ღმერთი და მან დაიწყო საარჩევნო კამპანია. დააწიის მხოლოდ მისთვის იარსებებს, ვისაც მისი სჯერა. ანეკდოტი რადიო მაესტროს ეთერში.